ve nasyonalim var. Sonra el pasuk süper kalktı. Makbart diyorsa davuç el harsa çok amarsın ben. Kapir ve verir. Şey izle ben mara minces verer o kadar lakın pariyeri. İpi toru yakılgan bu çizine de gelin de yakal şekmil partiyer var. Mem gönülü verim yakıca benim şedik sıra şedik sakir o ikine. Eklendil opozisyon parti eftene zandınıyla da var. Evi kavi nasyonel. Da bolum de davçe bir egri. Meğer mutsuzunu besikmezler sayır tutar mı eftim. Ekl magati parti arvici. Rasit uyan, rasepir de bir an halksa. Her şey arapıyor uçer ya da, şepir bas, şesrule batsunda. Otsine bas bir uğra mesuk bir de budamara. Çay yarayım şepir ya, ama da çoğun arapıyor ya gavgigi. Halkıma bir arapıyor ver gayi, bu magati şepir ya bizde. Titon ki kargat mokarız hili. Nasyonal uç mozra uba, ambo bero, atası isaak da, amden dana şaul. Dana şaul yan partizan, am otsine basa çarak nakle bir makinem. Tabi ise sarı laparak obi, skuysa sarı laparak obi. İkisi skuysa dana şaulsa. Tabi ise de troi laparak obi. Meri şey izle bayit amus adam yer mi magati nat kuami mer. Am tu çi ver. Ar uç, ram den at kharda çeyra ikne ba. Aram goni ya zogadat. Ar uç. İmit oro. Როგორც ნაციონალების დან გამოყოფილი ასე ვიტყოდი არ მგონია რაც ესენი არიან ის ის იქნება აი ეგენი ვერ მოვიდნენ ერთი აკრო ან მე გავიგო რომ დახვდე რომ აი რას გააკეთებთ ხო ხომ მოგეჩით რას გააკეთებ მელია კიდე ცოტა ის არის რა მოინტელიგენტო კაცია და ეს გორამია ისი აგინებდა და იქ ხო გახშოთ რა საკეთებდა და ხტუნაობდა და ისა და ისა და ხალხმა რომ ხარი და გიჭიროს რაღაც უნდა გააკეთო კი არ ელაპარაკო აი ხალხისთვის ვინც იქნება და ხალხს ვინ ყველაფერში დაეხმარება და დაუდგებიან გორჩი იმ პარტიას ავირჩენთ იმ პარტიის მომხრე ვიქნებით წესით უნდა მოიპოვონ ხალხს აბა გაჭირვება არის საქართველოში საჭმელი არ არის სასმელი არ არის რაკნა კაი ხალხი ვინც მოვა ყველა ეგ ვინდა ჩვენე და მიზეზი არის რომ ვერ დაუჭერ მაგათ ჭერ ხარს არ ვიცნო მაგათა. ჯერ ერთი ხალხს პატივისცემენ, ამიტომ და უჭირი. ჯერ ეგრე ხმას მიგვაცემინებენ, მე ა ჯერ ფასები დააგდო მიზია ბენზინის აი მის. და მე ფიქრებ მაგ თემაზე. ეგ ნაციონალები არიან ეგენი მაინცა და არა მე ოცნების კაცი ვარ. იდაბიზე გივი არიან კაცო ნაციონალები არიან ეგენი და ისინიც არ ამიშულობა. გაიყოფენ პატივისცემენ ხმებს და იქნება. ანტიქართველები არიან. მაგათ საქართველოს განვითარება საერთოდ მაგათ უნდათ უბრალოდ ქვეყნის დაქცევა მეტი არაფერი ადამიანი რომელიც ღვინოს გიგინებს ქვეყანას გიგინებს ხალხს გიგინებს და ისეთი უწმატული სიტყვებით გამოდის ის არ გვავიწყდება მე ხალხი ძიელ მიყვარს მე ავტარავის მეშინია და ავტარავის მერილი უარყოფით ორივე ნაციონალები არიან და იმიტომ მაგაზე არც არაფერს ფიქრობ შილო და არც ფიქრებ არასოდეს მე ვფიქრობ ჩემთავრობაზე, ქართულ ოცნებაზე. და ვიფიქრებ 100 წელი რომ ვიცოცხლო. მაგ პარტიაზე არ არაფერს ჯერ არც ვიცი რა ხდება, მაგრამ საერთოდ გლეხისთვის და სოფლის მაცხოვრებლებისთვის არავინ არ არის. ჯერ საქმე არაფერი გაგვია და რა მოგვეწონება მაგ საქმე. ლაპარაკი ყველა კარგად ლაპარაკობს, მაგრამ ხალხის ხარდა ჯერ ექნება.